როცა კანზე იწყება პრობლემები, ყოველთვის ვამბობ, მიზეზი შიგნით მოიკითხეთ. იმიტომ რომ კანი არის ჩვენი ყველაზე დიდი ორგანო და რასთავარია, ყველაზე დიდი გამომყოფი მათ შორის ორგანო, ხო? კანზე საერთოდ არაფერი არ გამოვა, თუ შიგნით არ გაქვს და ხა ეს აკნეზე მოდიან, თუნდაც ხა ამ ბოლო ხანაში ფანტასტიკური შედეგი დაიდო ფსორიაზზე, ხო? სულ თქვამს ხოლმე რომ შენ გარედან ხედავ ეს და დავშვა დისკომფორტს გიქმნის. შენ უნდა ნახო შიგნით რა ხდება და რამდენი პრობლემებია. იმისი არ იყოს სოკო რო ემართება ფშილზეა თუ თმაზე ქერტლი და ზოგი რო ადგილობრივად ცილობს, როცა რა შამპუნი გამოვცვალე ფეხზე ვიწვეთავ არ გამოდის, გარეთ რო სოკო გამოდის, ესე იგი შიგნით ძალიან ბევრია. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, როცა კანზე იწყება პრობლემები, რითიც უნდა დაკავდეთ, ეს არის ორგანიზმის წმენდა, შლაკები, ტოქსინები, პარაზიტები, საგან და მე რომ ნახოთ. მათ შორის ფსორიაზსაც კი შეიძლება გაუმკლავდეს ადამიანი, ასე რომ ეს მეთოდი ფანტასტიკურად მნიშვნელოვანია და ვისაც გინდათ